Prezidentis pirvel preskonferencijas da gažgerebul pozicijeb sapaseben saparlamento opozicijaši. Nika Melias šepasebit Zurabišul matkuaro mimdinare politikur procesebze i sakutar mosazrebebs arde afiksirebs radgan prangi pensioneria. Evropuli sakartvelos cevri Oto Kakhidzeki ambobs rom Zurabišuli veratsnobierebs sakutar rols. Mašin odesac prezidenti koeqanas saertašoriso urtiertobebis kutxi წარმოადგენს, ის კი უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხთან დაკავშირებით პოზიციას არაფიქსირებს. პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის თქმით, ოპოზიციის მხრიდან ასეთი შეფასებები პრეზიდენტის ინსტიტუტის გაძლიერებას არ ემსახურება. როდესაც საკონსტიტუციო სრულებელზე ჩვენ საუბრობდით და სახალხო განხილვები იყო, ჩვენ მაშინ ლაპარაკობდით და ეს შემთხვევითი ნამდვილად არ იყო, როგორი პრეზიდენტი არის საქართველოს ახალ კონსტიტუციით გათვალისწინებული და მაშინ ვამბობდით რომ ეს უნდა იყოს არბიტრი პოლიტიკურ სუბიექტებს შორის მათ შორის. შესაბამისად, რამე გარკვეულ უხერხულებებზე როდესაც საუბრობენ, მე ვფიქრობ რომ ამის უტრირება ნამდვილად არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ არბიტრის როლი არის სწორი ის, რაც საქართველოს ახალმა კონსტიტუციამ დაადგინა. ამ ეტაპზე მე ესე მგონია, რომ ფიქრობ, რომ გარკვეულ საკითხებიდან გარკვეულ დისტანცირება უნდა მოახდინოს იმისთვის, რომ საჭიროების შემთხვევაში ჩაერთოს, თუ ამის საჭიროება იქნება. Ну, ეს მისი პოზიციაა და ჩემთვის გასაგებია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მან თავი წარმოაჩინა ამ პირველი, ასე ვთქვათ, გამოსვლის დროს ჟურნალისტების წინაშე, საზოგადოების წინაშე, როგორც ნეიტრალურმა უმაღლესმა თანამდებობის პირმა, რაც სრულად შეესაბამება მის კონსტიტუციურ ფუნქციას. მე მოისმენე ასევე ოპოზიციის შეფასებები და ეს შეფასებები არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ისინი უნდა გაუფრთხილდნენ პრეზიდენტის ინსტიტუტს. პრეზიდენტი არ უნდა ინტერესდებოდეს მაგალითად სასამართლო სისტემის განვითარების ფედით? პრეზიდენტი აუცილებლად დაინტერესდება ყველა. არაინტერესებს რა ხდება მართველ პარტიაში, არაინტერესებს უად დაინიშნება კრიმინალი მოსამართლე თუ არ დაინიშნება, უკრაინას ვერ მიულოცავს ისტორიულ მიღწევას, ავტოკეფალიას, არაფერში მე არ ჩავყოფ ცხვირს, ვინაიდან მე ვარ ფრანგი პენსიონერიო. რა შუაშია ეხლა რა საქართველოში რა ხდება და რა პროცესები მიმდინარეობს, რა ჩემი საქმეა? ის არ წარმოადგენს ქართველ ხალხს, წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც უკანონო მეთოდებით გაიყვანა ის ამ თანამდებობაზე. მას არ ესმის, რომ უმნიშვნელოვანესი სახელმწიფოებრივი საკითხია მართვსაჯულება როგორი უნდა იყოს ქვეყანაში და წარმოუდგენელია, რომ პოლიტიკურ თანამდებობის პირს პრეზიდენტს ამაზე პოზიცია არ ჰქონდეს. რაც შეეხება ცილის წამების საკითხს, აქაც საკუთარ თავს ეწინააღმდეგება, ჯერ ამბობს, რომ თითქოს კომპეტენცია არ ყოფნის პოზიცია დააფიქსიროს მართვსაჯულების საკითხზე, სამაგიეროდ კომპეტენტურად გვევლინება საკმაოდ მავნებლური იდეის შემოთავაზებაში.